ფაიზერით იმუნიზაცია მოქალაქეებს ქალაქ ქუთაისში დასავლეთ საქართველოს სამედიცინო ცენტრში შეუძლიათ, სადაც პირველადი რეგისტრაციის ჩათვლით 1008 დოზა არის გათვალისწინებული. ვაქცინირების პროცესი სამედიცინო ცენტრში დღეს დილიდან დაიწყო და დღის მანძილზე გასაკეთებელი დოზა 154-ს შეადგენს. დღეიდან უკვე დარეგისტრირებული ხალხის მაქსიმალური რაოდენობა ამ ეტაპისთვის გამოცხადებულია დასავლეთ საქართველოს სამედიცინო ცენტრში. ჩვენთან ორი ბრიგადა მუშაობს, თითოეულ ბრიგადაზე რეგისტრაცია გავლილი აქვს 72 ბენეფიციარს. აქედან, რა თქმა უნდა, გამოცხადების მიხედვით მაქსიმალურად ყველა იცრება. 154-ა ორივე ბრიგადაზე საერთო რაოდენობა, დღიურად გასაკეთებელი და 7 დღის განმავლობაში უკვე რეგისტრაცია დასრულებულია თითოეულ დღეზე. ანუ 1008 დოზა არის განკუთვნილი დასავლეთ საქართველოს სამედიცინო ცენტრისთვის ამ პირველადი რეგისტრაციის ჩათვლით. ჩვენ ის ადამიანები ჩავწერეთ, რომლებმაც ფაიზერის პირველადი დოზა უკვე გაიკეთეს. ისინი აქცენტს აცრის მნიშვნელობაზე აკეთებენ და პანდემიის დასასრულის ერთადერთ გზაზე, ვაქცინაციაზე საუბრობენ. 16 ივლისის მონაცემებით ქვეყანაში ჯამურად 324,199 აცრა ჩატარდა. სრულად ვაქცინირებულია 126,171 ადამიანი, ხოლო დღიურად აცრილია 8,448 ადამიანი. დავიცელი ფაიზერის ვაქცინით, თავს ვგზობ შენივრად და მოუწოდებ ყველას გაიკეთონ ვაქცინა. ვაქცინაცია მნიშვნელოვანია, რათა უფრო მეტად არ გაიზარდოს მასშტაბებით დაავადებულების და უფრო მოკლე ვადაში დავამარცხოთ ეს ვირუსი. აუცილებელია, რათა გადავრჩეთ, ხო? ბოლობოლ ხომ უნდა დასრულდეს. ყველაფერს აქვს საზღვარი, დასაწყისი და დასასრულდა. იმედია დასრულდება ყველაფერი მშვიდობიან და კარგად. ქვეყნის მასშტაბით ფაიზერით ვაქცინაცია თბილისის 4, ასევე ქუთაისის, ბათუმისა და გორის კლინიკებშია შესაძლებელი. პროცესში 30 ბრიგადაა ჩართული, იგეგმება სამედიცინო დაწესებულებათა რაოდენობის 80-მდე და ბრიგადების 240-მდე გაზრდა. ფაიზერის ვაქცინაციისთვის საჭიროა 2 დოზა და 21-28 დღის ინტერვალით კეთდება. რეგისტრაცია 14 ივლისს 15 საათზე დაიწყო. პროცესი შეფერხებით მიმდინარეობდა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ქვეყანაში ამ დროისთვის 28,000 დოზაა შემოსული და აღნიშნული დასახელების ვაქცინა ივლისის განმავლობაში ეტაპობრივად კიდევ ჩამოვა.